საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გამოცხადებამდე კი არ წყდება პოლიტიკური შეფასებები. Პრეზიდენტის გადასაყენებლად 100 დეპუტატის ხმა საჭირო, რაც ქართული ოცნების უმრავლესობას არ აქვს. Ოპოზიციონერი დეპუტატები კი თვლიან, რომ ეს მართული გუნდის მხრიდან გადადგმული პოლიტიკური ნაბიჯია. Თეონა მანაგაძე შეფასებებს გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში. Თეონა, გისმენთ. Საკონსტიტუციო სასამართლოდან პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა გადმოინაცვლებს თუ არა პარლამენტში ეს დამოკიდებული არის მოსამართლეების დღევანდელ გადაწყვეტილებაზე იმ შემთხვევაში თუ კი საკონსტიტუციო სასამართლო დაადგენს პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევას პროცედურა გულისხმობს იმას რომ იმპიჩმენტის პროცედურა უნდა გაგრძელდეს უშუალოდ საკანონმდებლო ორგანოში და ეს საკითხი უნდა დადგეს კენჭისყრაზე. კენჭისყრაზე საჭირო არის 100 დეპუტატის მხარდაჭერა იმისათვის რომ მოხდეს პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენება და იმის გათვალისწინებით რომ ქართულ ოცნებას ხმების ეს რაოდენობა საკუთარ გუნდში არ აქვს მას დაჭირდება ოპოზიციის მხარდაჭერა. ოპოზიციიდან ერთადერთი პოლიტიკური ძალა რომელიც ამ დროისთვის პირდაპირ და საჯაროდ ამბობს იმას რომ მათი მხარდაჭერა ექნება იმპიჩმენტს ესენი არიან ფრიდონ ინჯას გუნდის წარმომადგენლები ისინი ამბობენ რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია ამას თავად აღიარებს და სწორედ ამიტომ მათი მხარდაჭერა ექნება ამ საქმეს. რაც შეეხება სხვა ოპოზიციონერ დეპუტატებს მათი რიგებიდან არც ერთი დეპუტატი არ ამბობს პირდაპირ იმას, რომ ისინი იმპიჩმენტს მხარს დაუჭერენ, უფრო მეტიც დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ კიდევ ერთხელ გაიმეორა საკუთარი გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ იმპიჩმენტის პროცედურებში ისინი მონაწილეობას არ მიიღებენ, სხდომათა დარბაზში საერთოდ არ შევლენ, იმისათვის რომ გამოირიცხონ რაიმე გაუგებრობა ამ პროცესში. რაც შეეხება სხვა ოპოზიციონერ დეპუტატებს, მათ ერთ ნაწილს, მაგალითად იაგო ხვიჩიას და გირს განცდა აქვს, რომ ქართულმა ოცნებამ დაიწყოს პროცესი პოლიტიკური მიზნებისთვის და არა იმისთვის, რომ პრეზიდენტი თანამდებობიდან გადაეყენებინა. დღეს იაგო ხვიჩიამ თქვა, რომ თუ ქართულ ოცნებას სურდა პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენება, მაშინ ის კონსულტაციებს გამართავდა ოპოზიციასთან იმისათვის, რომ ეს საკითხი ბოლომდე მიეყვანა. მეორე ოპოზიციის ნაწილი, ოპოზიციის მეორე ნაწილი ფიქრობს იმას, რომ ახლა საკონსტიტუციო სასამართლო ქართული ოცნების წნეხის ქვეშ არის იმისათვის, რომ მათ მიიღონ გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება ნიშნავდეს იმას, რომ პრეზიდენტმა დაარღვია კონსტიტუცია. ოპონენტების ბრალდებებს და შეფასებებს უპასუხეს მართველ გუნდში, ისინი პირდაპირ ამბობენ იმას, რომ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა საკუთარი გადაწყვეტილებები დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია და ეს ყველასთვის არის ცნობილი, ვინაიდან ეს საკითხი არის მარტივი სამართლებრივი კაზუსი, როგორც ისინი ამბობენ, ის რომ პრეზიდენტმა დაარღვია კონსტიტუცია, ეს არის თვალნათელი და ეს შეუმჩნეველი არ უნდა დარჩეს არც თავად საკონსტიტუციო სასამართლოსთვის. Ჩვენი პოზიცია არის მყარი, ჩვენ განვაცხადეთ, არ მივიღებთ ამ პროცესში მონაწილეობას, ჩვენ არ შევდივართ დარბაზში, თუ ეს პარლამენტამდე მოვიდა და არ მივიღებთ იმ ფარში და იმ რუსულ გეგმაში მონაწილეობას, რომელიც დაგეგმა ბიძინა ივანიშვილმა და რა თქმა უნდა ამას მოუწოდებთ სხვა დანარჩენ ოპოზიციასაც, რომ არ მივიღოთ მონაწილეობა იმ თამაშებში, რომელი თამაშებიც მხოლოდ და მხოლოდ აზიანებს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. მე არ ვიცი, რამდენი ხმა აქვს ქართულ ოცნებას, რამდენი ადამიანი დაუჭერს ამ მხარს, ჩვენ ამაში რა თქმა უნდა მონაწილეობას არ მივიღებთ. ორი მიზანი ნამდვილად მიაღწია ქართულ მოოცნებამ, ორ მიზანს, ერთი რომ ევროპელ პარტნიორებში კვლავ გააჩინა განცდა, რომ საქართველოს არ უნდა ხელისუფლებას კანდიდატის სტატუსი, რატომ? იმიტომ რომ ბევრმა ლიდერმა ევროკავშირის თქვა, რომ პრეზიდენტისთვის ამ მოტივით იმპიჩმენტის გამოცხადება არ ეხმარება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიღებას. მეორე საკითხი რა იყო? ეს სიამონა ძალიან რუსეთს. რუსებმა თქვეს, საქართველოს ხელისუფლება არის პრაგმატული ჭყალებში და იქცევა სომხეთზე კარგად, აშინიანზე კარგად იქცევა თურმე და რა ვიცი, დსთ-ში ძგველოდებიან ევროკავშირის ნაცვლად თავს ამოყოფთ ევრაზიულ კავშირში. რაღაც არ ეტყობათ, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტი უნდათ. მე მგონი ეს ყველაფერი თამაში იყო პრეზიდენტთან ვითომ გამიჯვნის თვალსაზრისით და იმისთვის, რომ პრეზიდენტი გადააგდონ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ მოედანზე და ამითი ეგრეთ წოდებული პროდასალური ხმები, რომლებიც ქართულ ცნებას ხელიდან გაუვარდა თალბატონის სალმე ზურაბიშვილის მეშვეობით, დაიბრუნონ უკან. მე მგონია, რომ ეს არის ამ კამპანიის მიზეზი, რომ ასე დორედ მიმდინარეობს, თორე აქამდე მოსასყიდი ხალხის მეტი რა იყო, რომ მოესმინდა ქართულად. ჩვენი მთავარი პოლიტიკური ამოცანა იყო, რომ ხელი შეგვეშალა ნებისმიერი, ესე ვთქვათ, ღია ცხადი თუ ფარული მცდელობებისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ შეაგროვოს ასი ხმა ამ პროცესის პარლამენტში მხარდასაჭერად და როგორც ჩანს ეს ძალიან კარგად გამოგდის, იმიტომ რომ აი დღეს სასაცილოები არიან ქვეყანას ასეთი ზიანი მიაყენეს ფაქტობრივად და დღეს ამბობენ, რომ საერთოდ შეიძლება კენჭისყრაზე არ დააყენონ ეს საკითხი. ჩვენი გუნდი თუ გავა ეს პლენარ სტომაზე ხარს დაუჭირა. ისე უნდა გითხრათ, რომ თვითონ
prezidentma, tuton agiera, ruda, darbie, sagatolos, Constituția. Asta nu mac, ar fi, ahali, arikneva. Odhive, ce e gundi, da, ucesta, asta nu, ce e ceatvara. Sagatolos, prezidentma, darbie, sagatolos. Constituția. Chiar când îmi droidă în mocole bolul, rodesat, inițierea mochta impeachmentă în acoșile bolului s-a cătris, da, mogui anabit rodesat, s-a samart o slovă, mi-am din are obasă, s-a spălțuat, eu ne-am dit principiul și că anul cât stau, colo goare, e ciudam o iriță, imi asta în acoșile bitrum și aici, dar ai mi-a snar să bule, pora să ce uzlia, a snar zda, a martos prezidentii s-a sati sacțiile. Samtuharua, ara ustu s-a sia monoara, li s-a plus și monațiile obas, samtuharua, moguiția, aseti procedură bi samotskeba, esi miscatualistine bitrom, șeuzlebelia, ubralot, aset nișnolovan, sakit hnanda ca și rebita, aset nișnolovan tros, uradre bisada, reagire bisgareșe, dar ce nu poți să cartulus construcții, dar voi bispacti, și să vă amisete, se hob, mizezii, snamuții, ne inițiere bune, impeachmentis, procedură bi, martorii partei, mhridan. Tavidanve, sal sahata, carcovit, sa zgodova sunt haritrom, asihmis, mugrovis resursi, unavlis, unavlis, argaicnea, impeachmente, tavisi procese, radkma unda, ikneba, kenčisla, radkma unda, miza, impeachmente, saris, iz, radsari canonit, ta construcție e gatoalis, ne voli, tumce, sa zgodova bistuis, imšent hovașic, tu ke armohte, așa se va misi, hmebis mugrovis, da, magali albatovit, es ase, ikneba, storat, sa zgodova bistuis, ikneba, kapiot. Ca să găbite da să năhvis, rom, ce-n, zam țuharo, ce-n scotanas, ca os prezidenti, rom, liți arvăus, să cartulus Constituției. Rogurt, mă ismineț, cartul i-o ține barma, la usroma, ta sihma, sakmari sihma, bisrau de nobara, gasul cu ira, suprometit, irakle kobahidzem, sa parlament, omrovi, sovis lider, matkarom, iselo de barom, tabloze, da i cereba, otmuzdati, deputati, sahma, imis gatuali ține bitrom, asihmari, saciro, tu martlac, asigagrdzel, da procesi, ira prognozi, caux, irakle kobahidzes, mașini, salomizura, bișuri, prezidenti, stanam de bobașe, inarčunevs. Dar lobateau, ne-au nemanagat de opir, da, pe